Pedagogები საკონსტიტუციო სასამართლოს მიმართავენ ის მასწავლებლები, რომლებმაც გამოცდებისას ბარიერი ვერ გადალახეს, ფიქრობენ, რომ ტესტები არავალიდური იყო და სამსახური არასამართლიანად დაკარგეს. გვიყვებიან, რომ სასამართლო პროცესი ერთ წელზე მეტი არ ჩანიშნულა და საქმე გამიზნულად ჭიანურდება. მოითხოვენ, რომ მოსამართლეებმა მათი სარჩელი დაჩქარებული წესით განიხილონ. Ვერ გადავლახეთ ბარიერი, სათანადოდ ქულები ჰქონდა, მაგრამ არავალიდური ტესტები იყო, არავალიდური შეფასებით და დავრჩით სტატუსის გარეშე. ეხლა ძალიან ბევრი დისკრიმინაციის მსხვერპლია, მასწავლებლები გაათავისუფლეს სკოლებიდან. გასულ წელს დამაკრდა ერთი ქულა, ჩვენმა პედაგოგებმა შევიტანეთ სარჩელი, ვითხოვთ სარჩელის დაჩქარებას. ამ წუთში გათავისუფლებული პედაგოგი, 30 წლის სტაჟი, რამდენიმე თაობა აღზრდილი, შეურაცხყოფილი, მივდივარ სახლში. ძალიან აუტანელია ეს ჩვენი პირობების, პედაგოგებისათვის და ვითხოვთ, რომ დაჩქარდეს ჩვენი სარჩელი.